Batumi Şota Rustaveli სახელმწიფო უნივერსიტეტში Heydər Əliyevin სახელობის Azərbaycan ცოდნეობის აუდიტორია გაიხსნა. ინიციატივა Azərbaycanis საკონსულოს ეკუთვნის. Ღონისძიებაზე შეკრებილებს სიტყვით მიმართა Azərbaycanis კონსულმა Rəşad İsmayılovმა ორ ქვეყანას შორის კულტურულ და საგანმანათლებლო სფეროში თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Სტუმრების მიმართა სიტყვით მიმართა უნივერსიტეტის რექტორმაც. Დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ნაციონალური ლიდერის ჰეიდარ ალიევის 93 წლის იუბილეს. ამასთან დაკავშირებით ბათუმის უნივერსიტეტში პატარა აზერბაიჯანული კუთხე მოვაწყვეთ. ჩვენი მიზანია აჭარის და აზერბაიჯანის თანამშრომლობის გაღრმავება კულტურულ და საგანმანათლებლო სფეროში. ამ კუთხით ბათუმის უნივერსიტეტის როლი დიდია. თუ გავითვალისწინებთ ჩვენს ქვეყნებს შორის ისტორიულ კავშირს, ეს ამოწყება მნიშვნელოვანია. აზერბაიჯანის თითოეულ მოქალაქეს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. მათი საერთო ნაციონალური ლიდერის ჰეიდარ ალიევის იუბილე აზერბაიჯანი ჩვენთან აზერბაიჯანსა ჩვენ სახელმწიფოს შორის არის ხანგრძლივი ისტორიული ურთიერთობა აზერბაიჯანის ცოდნეობის აუდიტორია გახდება რა თქმა უნდა კიდევ ერთი საფუძველი ამ ურთიერთობების გაღრმავებისა და რა თქმა უნდა გამოჩნდება ახალი პერსპექტივები